პირველ რიგში ვინადრე ვანდელიდრე მოგილოცოთ ამთიმაზე ველიოლის ხსენების დღე. ყველამ ვიცით ამ უდიდესი წმინდანის ღვაწლი ჩვენი ქვეყნისათვის და არამარტო ჩვენი ქვეყნისათვის სულიერების განმტკიცებისათვის. ვიცით რა ძალიან მაღალი მნიშვნელობა აქვს მას რუმინეთისათვის და რუმინეთის ეკლესიის აღდგენა განმტკიცებისათვის. ასე რომ თავისი ღვაწლიდან გამომდინარე, თავისი შემოქმედებიდან და საქმიანობიდან გამომდინარე ეს წმინდანი არის ძალიან მაღალი მნიშვნელობის ჩვენთვის და არამარტო ჩვენთვის და ბუნებრივია მას ასე საზეიმო ვითარებაში აღნიშნავთ. ევანგელი დღე მიულოცოს სრულიად საქართველოს, მესხეთის ძირძველი სოფლიდან, სადაც დაიბადა ანთიმოზი ვერიელი, აბიზარდა და გაატარა თავისი ხრმობის წლები. ის აკავშირებს ორ დიდ ქვეყანას, საქართველოს და რუმინეთს, ორ ქრისტიანულ ქვეყანას და არის ხიდი ჩვენს ორ ქვეყანას შორის და დღესაც არა და მთელი 300 წლის განმავლობაში, რაც არის გასული მისი აღსრულებიდან, ის ასრულებდა ამ ფუნქციას და დღესაც ასრულებს ამ ფუნქციას. I'm here for the celebration of the Praznik of Santimi Viren here in Ude because today the Georgian Orthodox Church celebrates this important saint which is a historical figure between Romania and Georgia. თითქმის ყოველ წელს ამოვდივართ ამ სოფელში. საოცარი წმინდანის ხსენების დღე არის ანთიმოზი ვერიელის. ამ სოფლიდან იყო წარმოშობით. უდიდესი წმინდანია, შეგვეციოს მისი მადლი და ძალა. ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან წელიწადში ერთხელ ტარდება და საშუალება გვაქვს რომ შევიკრიბოთ მთელი მოსახლეობა და ვიზაიმოთ ეს დღესასწაული.